ეგეთი თუ იყო, ესე იგი მაგარია. არ არის მარტო. მოკლედ ძალიან შორს წავედით ახლა ძალიან შორს წავედით. კარგად. უი, გაჩვილი ყოფილა ამდენი ხანი. მართლა? აუ, დავაი. მოვედით ჯოკერის ანახავად, ჯერ აი დრო გვაქვს 1.5 საათი გვაქვს წინ. სანამ შევოთ, რაღაც ჩვენ მოლოდინებს გეტყვით. ტრეილერიდან გამომდინარე და ჯოკერის პირველ ფილმიდან გამომდინარე და ფენიქსი და ლედი გაგადან გამომდინარე. საკმაოდ მაღალი მოლოდინები მაქვს. მიუხედავად იმისა, რომ არ მიყვარს ხოლმე ეს შესვლა ანუ ფილმზე, იმიტომ რომ მე უფრო მოსალოდნელია, რომ იმედგაცრუებული დარჩა ზოგადად. მაგრამ რა ვიცი, მე მგონია, რომ ძალიან კარგი ფილმი უნდა იყოს, ისევ და ისევ ტრეილერიდან გამომდინარე და რა ვიცი, ვნახოთ. ვიტყოდი, რომ 10-დან ალბათ 8.5 იქნება ჩემთვის. ესე ვიწინასწორ მეტყველო. ეგ მაგარი შეფასება, ეგეთი თუ იყო, ესე იგი მაგარია. ანუ ფილმზეა. ხო, მაგას ხო და ანუ ველოდები რომ მაგარი უნდა იყოს რა. რა შემეხება მე, აღთოვანებული კი არა, გაგიჟებული და გადარეული ვიყავი ტრეილერი რომ ნახე, ანუ რაც კი ტრეილერები მინახავს, აი ერთ-ერთი ყველაზე ძლიერად გაკეთებული ტრეილერი იყო, აი უდაოდ რა. გონია რომ ვიზუალური მხარე იქნება ძალიან მაგარი. იმედი მაქვს, რომ ახლა მარტო ის ლამაზი 4 კოლგა არ იყო ტრეილერში და მეტი არაფერი იქნება ფილმში, რაღაც არ მგონია ეგეთი რაღაც მე მოხდეს. მგონია რომ ამიტომ მაგ მხრივ გონია რომ იმედი არ გამიცრუდება. რაც შეეხება მსახიობებს, ფენიქსი რო გიჟი არის ეგ მაგას ჩემი ფიცი და მტკიცი არ უნდა და ერთი რაღაცა მინდა თქვა რომ აი ლედი გაგასგან მოვითხოვ რა კი არ მოველი და რაღაც ქრო მაგრაში ასრულოს, იმიტომ რომ როდესაც ნახე ვარსკვლავის დაბადება და გუჩის სახლი, მეთქი ნუ მომღერალია რაღაცა სამსახიობის არ მქონა ნანახი და ქალმა გუჩის სახლში მით უმეტეს ისეთი როლი დადო, რომ პროფესიონალი მსახიობები ვერ დებენ ეგეთ როლებს და მართლა. ნუ პროფესიონალი მსახიობია. მე რა რომ მომღერალია მსახიობისა. ხო არა, მაგას იმიტომ რომ ეხლა მომღერალად ვიცნობ და რაღაცა მაგ მხრივ იმოსკენ და აი ცოდვა გამხელილი ჯობიაო და წეხან კითხავთ და თქვენს გეტყვით რომ რევიუები ასე არ წამიკითხავს რა თქმა უნდა, მაგრამ ისე უბრალოდ თვალი გადავავლე და არ წავიკითხარ ფერ. ამიტომ ზოგადი რა. ძალიან ისე შევდევა. ვცდილობ ხოლმე ყოველთვის რომ შევიდე მარტო ჩემი იმით რა. მოკლედ ძალიან შორს წავედით ახლა ძალიან შორს წავედით. ხო, უკვე პოდკასტში გადავედით. მოლოდინები გვაქვს ის რომ გვინდა რომ მოგვეწონოს და მოწონოს ფენიქსისგან ველოდები აი ესეთ პერფორმანს. შენამდე ვარაუდობ ნახევარი. მე პირველი რეაქცია ტრეილერზე მქონდა, მეთქი 10-დან 10. 10-დან 10. ხო, ნაი მარტო, ხო, აი 10-დან სულ ყველა. რამდენიმე თვის წინაც ეგ ის მქონდა, რომ როგორი ძლიერი ტრეილერი იყო, ეგეთი ძლიერი ფილმი მე მგონი რომ არ იქნებოდა. ხო, ამიტომ 10-დან 10 არ და ის, მაგრამ აი სადღაც შენთანა ვარ რა, ანუ 8 შეიძლება 10-დან 8 ფილმი თუ იყო, ესე იგი კარგი 8 და 5-იც არ გამიკვირდება რომ დავწერო, უბრალოდ უფრო დავამგვალ და რაღაც 8. რატო პირველი? და რა გამოსო რას უწერ? ეგ ალბათ ცოტა გადავხარშო და მე ვთქვა, მაგრამ ეხლა დავწერდი 6 და 5 იყოს 8.5. მიზეზებს ვიტყვი. ხო, ზოგადად რაღაცები იყო უმაღლეს ხარისხის, მაგრამ აბსოლუტურად იმიტომ რომ ჰოლივუდის პროდუქტია და ან უბრალოდ შეუძლებელია რომ შეეშალოთ, ხო? ვიტყოდი რომ ნუ ფენიქსმა დადო ტოპ. რასაც იმაზე მეტი დაჟე კაცროდ. მაგრამ გაგაზე ანუ თვითონ გაგასთან არ მაქვს პრობლემა. უბრალოდ მგონია რომ როლი არ იყო მისთვის დაწერილი ისე რომ თავისი
გამოევლინა ის რის გამონაც ამ როლში შეეძლო. ფენიქსი გაგა, ანუ ესე წერია გვერდა ეგრე ნამდვილად არ იყო. აბსოლუტურად გეთანხმები. აი თავიდან რასაც ვამბობდი, რომ მეთქი გაგასგან მოვითხოვ, მეთქი კი არ ველოდებით, ხო? თურმე დრამატურგებისგან უნდა მოგვეთხო. დრამატურგებისგან უნდა მოგვეთხო, ან ტრეილერშიც ეგრე ჩანდა, რომ ძალიან დომინანტი. რო თანაბრად იყვნენ, ხო? აი ზუსტად თითქოს გაგა იყო არჩეული, იმიტომ რომ კარგად ვღერის. მუსიკალური ნომრები, ანუ იმაზე მეტი მუსიკა იყო, ვიდრე მეგონა რომ იქნებოდა, იმიტომ რომ კი, ანუ მიუზიკლი არ იქნებაო და არ იქნებაოდა. ხო, ცოტა მან რაღაც კითხვის ნიშნები მაქვს. ხო, იმიტომ რომ ნამდვილად ანუ ეს თუ არ არის მიუზიკლი, მაშინ მე არ ვიცი რა არის მიუზიკლი. Singing in the rain არ არის მარტო. ნუ ვიზუალურ მხარეზე ვიტყვი რომ ვიზუალურ ანუ არ უნდა ვთქვა არაფერი, იმიტომ რომ ეგეც ანუ ტოპზე უფრო ტოპი იყო, იმიტომ რომ ყოველი კადრი განათება იყო რაღაც სასწაული და ეს მუსიკალური ნომრები, აი მე განმორჩობ ხა მოვჩეთ აქ და წავიდეთ რომ ჩავწეროთ რეალური რივიუ კულმინაციისკენ, აი უფრო ფილმის მეორე ნაწილში, პირველ ნაწილს საერთოდ ჩემთვის ბუმ, მაგრამ მეორე ნაწილში რამდენიმე ნომერი იყო მუსიკალური, ეგეც რამაც არ ვიცი, აი პირიღი ადამიანა, აი თითქმის ისეთ პირიღი ადამიანა, როგორც ამ კაცმა, იმიტომ რომ ამ კაცმა მართლა ანუ ფილმის შუამდე არ ვიყავით მის. ეგრევე რაც გავიფიქრე, მეთქი ხო კი ფენიქსი გახდება მსახიობი, რომელმაც ერთი და იგივე როლით ორი ოსკარი მოიგო. რეალურად იმას ვფიქრობ, რომ ნომინაცია მაინც უეჭველი. ნომინაცია მაინც უეჭველი. ფილმი საბოლოო ჯამში ნუ სუსტი გამოვიდა ის არის დრამატურგიის გამო. მე ვიტყვი რამდენჯერმე რამაც გამიელვა, თავში იყო ის, რომ როცა სიკველს იღებ, პერსონაჟი უნდა გეძახდეს თითქოს რომ გადაიყვანო პერსონაჟი უნდა ქონდეს მეტი სათქმელი. იგივე შეგრძნება მქონდა რომ ისე იმას ვუყურებდი რაც პირველ ნაწილში. ან თითქოს ფილმი ახალს არაფერს ამბობდა. ის იმას გამელვა რომ დასაჭირო იყო საერთოდ ამ სიკველის გადაღება. ხო თქვი რომ დავხტოთ 8-ს დაწერას, 8-ს ვაპირებდით ხო? რო გითხრა რომ ძალიან იმედ გასრულებული ვარ. ან მე გულწრფელ მოლოდინიდან გავამ, მოლოდინმა რომ ძალიან არ გამართლა ეგ ხომ არა. და აი შერას ზუსტად ეგრო. რატო გადაიღო ეს სიკველი? ეხლა ძალიან ბევრი რაღაც ის თქვა, და კიდე ჩემი თეორიები გამიჩნდა. კიდე ვიფიქრებ ხო, ანუ მეც რატო გადაიღო, ანუ რატო მოუნდა ამის გადაღება, რა იყო ახალი, ანუ ეგ ცოტა კიდე უნდა გადავხარშო ახლა ეგრევე, ვერ ვიტყვი. გირჩევთ უყუროთ. მე მაინც გირჩევთ, იმიტომ რომ ფენიქსის პერფორმანსის ნახვა ღირს ყველა ფილმში, სულ კიდე 9 ჯერ რო ითამაშოს ჯოკერი და კიდე იგივე რაღაცეები რო გადმოსცეს და იგივე რაღაც იყოს და უბრალოდ სხვა სიტუაცია იყოს, როგორც ჩემი აზრით ამ ფილმში იყო, მაინც ღირს, იმიტომ რომ რავი პერფორმანსი შეიძლება წინაზე კიდე უკეთესია. ეს ფილმი რო არ აღმოჩნდა ის, რასაც მოველოდით, ფენიქსი აი არ ვიცი რა არის რომ თითქოს იმაზე უკეთეს, იმაზე მეტი გააკეთა ხო უნდა ვთქვა, მაგრამ ამ დროს საერთოდ არ მიკვირს რომ ესეთი რაღაც გააკეთა. ხო, ანუ გაყურებით არა, მაგრამ ხო, ანუ რაღაც სასწაული, არ ვიცი, ხო, ფენიქსი უნდა გახდეს ადამიანი, რომელმაც ერთი და იგივე როლით 2 ოსკარი მოიგო. კი. იმსახურებს ყველანაირად. ეხლა ერთ ამ განსხვავებას გავაკეთებ და წავიდეთ. ჩემთვის ფენიქსი ადგას იმ გზას, რომლითაც მას შეუძლია რომ გახდეს, თან ძალიან ახსარი რომ დენიელ დეი-ლუისის დონის მსახიობი იყოს. ფილმის ყურების დროს რამდენჯერმე გამიელვა მაგას. აი ეს ამ მომენტს აი ვეღარ ჩერდებით. მომენტი, როცა აი პირველად რომ მიდის ქალაქში სასამართლოზე და სიცილს რო ცდი, ღმერთო ჩემო, აი სიცილებს რო აკეთებ და აი შემცივდა ჩეულებრივად რაღაც აი არ სიცილის მომენტში, ანუ ხო იყო ესეთ მომენტი იყო სპოილერი kind of ბოდიში, მაგრამ იცინოდა, მე ჩერდებოდა. ხო. ანუ არ ვიცი ზოგადად ეს ეგრე იყო გასულ თუ მე მქონდა ეგეთი რეაქცია, მაგრამ სიცილის დროს ანუ ესეთ დაძაბული ვუყურებდი და რო ჩერდებოდა, მე მეცინებოდა. ესე იყო რომ ანუ მირორინგს არის კონტრასტი იყო ფილმით, რომ აი იცინოდა მე ანუ ესე ვუყურებდი, იმიტომ რომ ანუ ისე იცინოდა რომ ანუ არა ეს კაცი არის ისე ჩერდებოდა რომ მეცინებოდა. და შენს გაგეცინა გაიგება და კი რა თქმა უნდა ეგ რეაქცია მან თქვით რომ ანუ მან გადაულაპარაკეთ ერთმანეთთან და ერთადერთად გადაულაპარაკეთ მოკლედ ახლა ხანს დავბრუნდით სახლში ახლა უფრო ვეცდებით რომ დაალაგებულად გაგიზიაროთ სპოილერის გარშე შემიძლია გითხრათ რომ ღირს ფილმის ნახვა თუ გიყვართ კარგი სამსახიობო ოსტატობა და თუ გიყვართ კარგი საოპერატორო ნამუშევარი და თუ ხართ ლედი გაგას ფანი არა თუ ხართ ლედი გაგას ფანი ძალიან გაბრაზდებით იმიტომ რომ
ალბათ უფრო მეც მოელოდით მეც საეკრანო დროს და ბევრად უფრო ნაკლები დაგხვდებათ დავიწყოთ რაც მოგვეწონა ფილმში მოდი. პირველი რაც იყო, ნუ ყველაზე გენიალური და ყველაზე დიდებული, რა თქმა უნდა, ეს არის ხოაკინ ფენიქსი. კი. ახალი დენიელ დეი-ლუისი ყავს სამყაროს, მე მგონი, ჯერჯერობით ასეთი პირი ჩანს. ფენიქსი არის იდეალური მართლა, ანუ არ ვიცი, მგონია, რომ აი ხან-ხან რო უსმენ ხოლმე რომ მსახიობებს რაღაც ინტერვიუებს რომ ხოლმე რაღაც და ყველა ასახელებს ვიღაცას ვინცი ფილმის ნახვის შემდეგაც მომუნდა მსახიობობა და რაღაც, ანუ მგონია, რომ ძალიან ბევრი იქნება ისეთი, ვინც რავი 10 წლის შემდეგ, 15 წლის შემდეგ იტყვის, რომ აი მე ფენიქსის ჯოკერმა მომანდომა რომ მსახიობი ყოფილიყავი. აზრი არ აქვს ფენიქსთან დაკავშირებით ძალიან ბევრი ლაპარაკს. ზუსტად ვიცი რომ ნომინირებული იქნება ოსკარზე, აუცილებლად იქნება ნომინირებული და აი ფილმს ყურების დროს ვფიქრობდი, რომ აი რომელი სცენა უნდა აჩვენონ იმ 30 წამიანი ისინი რო არა ნომინაციებში, აი რომელი, იმიტომ რომ მთელი ფილმი ანუ რეალურად. კიდევ ერთი რაღაც, რაზეც ვილაპარაკეთ, არის ფილმის სინემატოგრაფია, ანუ საოპერატორო ხელოვნება, რაც მართლა ანუ ყველა კადრში იდეალურია, განსაკუთრებით განათება, რაც არ გამკურებია, იმიტომ რომ ტრეილერიდან ეთყობოდა და ზოგადად მაგარი ბიუჯეტური ფილმებიდან ელი ამას. მიუხედავად იმისა, რომ მარველის დიდი ფანი ვარ, DC-ში ეს კომპონენტი, ეს ვიზუალური კომპონენტი აშკარად უკეთესია და განსაკუთრებით ტოდ ფილიპსის, ანუ ორივე ჯოკერში ძალიან მაღალ დონეზე ეს ვიზუალური კამერების იქ მუშაობა იმდენად რაღაც ახალი და ვაიმე გადასარევ ისეთი არაფერი ხდება, ნუ პროფესიონალის გადაღებულია რა თქმა უნდა 100%-ია სინემატოგრაფიდან 70% მინიმუმ მოდის განათებაზე. ისე აქვს ნამუშევარი რომ რაღაცა სწავლი ამხელა ეკრანია ხომ დიდ ეკრანზე რო უყურებ და სრული სიშავეა რაღაც მომენტებში. და პატარა უთკუთხედია ამონათებული ან საერთოდ მარტო სიგარეტის ის კადრი რო იყო გამაგიჟა აი გამაგიჟა ერთ მომენტში მთლიანი ეკრანი ბნელდება და რაღაც 2 წამით მე მგონი მხოლოდ სიგარეტის ეს თავი რაც არის მომწვარი ის ჩანს ამხელა სიშავეზე და ნელ-ნელა ამოდის ეს განათება და მე ჯოკერის ჩრდილი და აი რაღაც ეს შუქჩილების ისეთი მუშაობა მის და ნუ როგორც ვახსენეთ კი დამაკლდა ამ ფილმში თუ რავი რაც შევამჩნია რაღაცნაირად იყო ის რომ ბევრი არაფერი იყო ახალი პირველი ნაწილიდან განსხვავებით და როცა სიკველს იღებ რაღაც უნდა ყვიროდეს რა პერსონაჟში ამბავში რაღაც უნდა ყვიროდეს ისე რომ უნდა გეძახდეს რომ გადაიღო ანუ უნდა იყოს აუცილებელი საჭიროება ამის და არა იმიტომ რომ აი ხან მოგიგოს ფული პერსონაჟი რომელსაც ასეთი ბექგრაუნდი აქვს და აი იმხელა აი უკიდეგანო საზღვრებს გიშლის რომ ეს ძალიან კომპლექსური პერსონაჟი კი და ანუ ასეთ საშუალებას გაძლევს ეს არ იყო კარგად გაშლილი და ეს ამ ხრივ დაგვეკლა მეორე გაშლას რა შეეხება არის ეს ფილმი მიუზიკლი თუ არა რაზეც რა თქმა უნდა მომავთ რომ არის მიუხედავად იმისა რომ თავისი რეჟისორი ამბობს რომ არ არის სამწუხაროდ არ მახსოვს ეს იყო ასე ვერბალური ინტერვიუ თუ მე მგონი მაინც ჟურნალს მიცა და იქ მაგ წაკითხული რომ მიუზიკლი არ არის ეს არის მუსიკალური ფილმი და მეტი სიცხადისთვის მაგალითად ბობ ფოსის ფილმები მიუზიკლებია და მუსიკალური ფილმი არის პირობითად ჭრიჭინა არის მუსიკალური ფილმი რაღაცი ანუ მუსიკალური ფილმი ქვია მაგას რომ აი ჭრიჭინა მღერის და აბადელი აი ეგ მუსიკალური ფილმი ეგ უფრო არის რა და როდესაც ფილმი არის 2 საათი ცოტა მეტი 2 საათი და 20 წუთი დაახლოებით და 1 საათი არის სიმღერები ამას დამატებული ქორეოგრაფიული ნომრებით ეგეც ჯოკერის და საზოგადოების თემაც როგორ იყო გაშლილი თითქმის არც იყო საერთოდ აი ძალიან პლაკატურად იყო იმას გულისხმობ რომ ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთება შეიძლება მაგხრივ რაღაც ერთი პერსონაჟის შემოყვანა რომელიც საზოგადოების სახეს წარმოადგენდა ანუ არ ვიცი ხა მე ხო ერთი რაღაც რაც მე ასევე ძალიან არ მომეწონა როდესაც საქმე ეხება ასეთ ღრმა პერსონაჟებს და რაღაცები პირდაპირ იყო ნათქვამი ვერბალურად რაღაც რა დასკვნაც მაყურებელმა უნდა გამოიტანოს თვითონ. აი მაგალითი რო ვთქვა, ყველაზე მარტივი რაც იყო რა, ჟურნალისტთან ჯოკერის პასუხი რომ შენ მე არ გაინტერესებს, სინამდვილეში არ ჯოკერი რაღაცა და შოუ და აი დაახლოებით იგივე მომენტი რაც პირველ ნაწილში იყო, როცა დენიროს პერსონაჟს ეუნება, რომ
რაღაც შენ აქ იმიტომ მომიწვიე რომ დამცინო და ეგ ხო და ყველა რაც მიცის და იდეალურად გამოჩნდა ჰარლიმ რო სასამართლო დატოვა და ხალხი მიყვა მაგ მოქმედებით მაგ მოქმედებაში და შეეძლო რომ ეგ ვერბალურად არ ეთქვა, მხოლოდ ეგ მონაკვეთი დაეტოვებინა და მაყურებელი დაფიქრდებოდა, ხო? და გამოიტანა თავისი დასკვნას და ჩერჩეტი გონიათ მაყურებელი. ესენი ვერ მიხვდებიან თვითონ და მოდი მე ვერბალურად ვეთქვი, რომ კინემატოგრაფის ხო, კინემატოგრაფის ოქროსტასი რა არის, ხო? არ თქვა ის, რისი ჩვენება შეგიძლია. აი, მივადექით თავარ კითხვას ერთად. არსებობს თუ არა ჯოკერი? აი, ანუ ამას მეყვართ პირდაპირ დასასრულთან. ჯოკერი არ კვდება, არ თუ კვდება. რასაც კარგად გვახვედრებს ტოდ ფილიპსი, ხოლოდ აი აქ ვიზუალით გვახვედრებს პირდაპირ, იმიტომ რომ ეს პერსონაჟი, მაგალითად ესეთი კადრია, რომ როცა ეს სართული კვდება, უკან ფოკუს გარეთ არის, მაგრამ მაინც ჩანს, რომ ეს ტიპი სმაილს იკეთებს ესე რა, მოკლედ და ამით ვხედავთ, უბრალოდ ამით კიდევ ერთხელ წმუნდებით იმაში, რასაც მთელი ფილმის განმავლობაში გვეუბნებოდა ტოდ ფილიპსი. რეალურად ჯოკერი არ მომკვდა რა, იმიტომ რომ მისი სიკვდილით ახალი ჯოკერი დაიბადა. რაც არის ერთ-ერთი ყველაზე სევდიანი მომენტი, რომ კვდება არტურად და არტური დგას ამ არჩევანის წინაშე. ან უნდა დარჩეს არტურად, რომელიც მუდამ დაიჩაგრება, რაც რა თქმა უნდა არ უნდა. მეორე მხარეს არის, რომ შეუძლია იყოს ჯოკერი, რომელსაც აღმერთებენ, მაგრამ თუ ჯოკერი დარჩება, მაშინ ის იქნება ან ოთხ კედელში გამოკეტილი, ან სასიკვდილო განაჩენიელის. და ეგ ჩემი აზრით, როდესაც ამსო ჯოკერი არსებობს და ყველაფერი მე დავაშავე, ამით საკუთარ თავისთვის სასიკვდილო განაჩენი ურჩევნია მოკვდეს, ვიდრე დარჩეს დაჩაგრულ ადამიანად, რაც ასე სათქმელად ერთია, მაგრამ რო გავიაზროთ და შევიგრძნოთ ჩვენ თავზე რომ მოალკოთ, აი ძალიან მძიმე გადაწყვეტილება არის რა. იმიტომ კი არა მოსულ ჯოკერი რეალურად არ არსებობს, არამედ იმიტომ რომ სასიკვდილო განაჩენი გამოიტანოს და დაისვენოს ცოტა კიდევ ერთი რაც ფონია. მეორე მაგასთან დაკავშირებით არის ის, რომ იმიტომ ამბობს მაგას, რომ ჯოკერი არ არსებობს, ან ჯოკერი როგორც დაავადება, ჯოკერი როგორც ეს, იმიტომ რომ ეგრე უფრო უსუსურად გრძნობს თითქოს თავს, რომ ეს დაავადების ნაწილია და შეიძლება ანუ მას უბრალოდ უნდა რომ არა მისი იყოს რომ ეს მკვლელობები ეს სასტიკე ყველაფერი მან ჩაიდინა იმიტომ რომ ეს ერთადერთი ღირსება რასაც საკუთარ თავში ხედავს რასაც გონია რომ ხალხი მასში ხედავს რადგან სხვანაირად ხედავთ მაგ სცენაში განსაკუთრებით რომ არტური არავის არ უნდა ჰარლისაც კი რომელიც ასე ძალიან შეუყვარდა რაც ამ ადამიანის ტრაგიკულ მდგომარეობას უფრო მძიმეს ხდის ამ მომენტში. თუ კვლელობით არტურის, ანუ პირველი მეს სიცოცხლეც კი დათმოს რა, იმისთვის რომ მარი ტანჯოს. აი ძალიან მძიმე მომენტი არის და ეხლა ნუ ახსენე რომ რაღაც მებრძოლთა კლუბის ის სცენა, სადაც იარაღს ისვრის, ამ თვითკლობას ცდილობს იმისთვის რომ თავისი ეს მეორე მე მოკლას. იქ საბედნიერო ცოცხალი რჩება ეს, მაგრამ აქ ისე ხდება რომ ბოლოს არტური კვდება და ნუ არტურის სიცოცხლის სათაური უნდა იყოს ჯოკერი ჭრიჭინა მებრძოლთა არგუმენტი ჩემთვის რაც არის რომ ჯოკერი ნამდვილად არსებობს და თან ყვება მას გულისხმობ ანიმაცია ჯერ ცაკი ანიმაცია ხო ძალიან საყვარლობა იყო ზუსტად არ მახსოვს რა ერქვა ანუ ჯოკერი ჩემი ჭრდილით თან დამყვებას გონი ასე ქვია და ზუსტად ანიმაციაში ეგ არის გათამაშებული ჭრდილი არის ჯოკერი რომელიც ესე და რაღაც მომენტი როცა ერთმანეთში იხლართებიან ანუ ვერგებულობ ჭრდილი რომელია და ანუ რეალური ანუ ჭრდილი ნიღაბს იკეთებს ჯოკერს და ასე შემდეგ და მანდაც აი ძალიან მარტივად ვთქვა მთლიან ფილმის რაღაც მოკლეს შინაარსი არის პერიფრაზი არის ეგ ანიმაცია. ხო, და ეს სონეტებში ბოლო ორ ხაზში რო არის თელესონეტის. აი რაღაც ეგეთი რაღაცა დასაწყისში. ოღონდ ანუ კარგი არის შექსპირის რეინკარნაცია. და აი ბოლო ეპიზოდი რაც არის რომ არტური ხდება ჯოკერის მსხვერპლი რა. ანუ სიცოცხლეს ხოცნობს ანიმაციაში, როდესაც ეს ჭრდილი, ანუ ამ შემთხვევაში ჯოკერი გამოდის მღერის და ხალხი მას ტაშს უკრავს, მოდის პოლიცია და როდესაც არტური შემოდის ჯოკერი ასე თქვა ატყუებს მას წრეს არ წყავს და ბოლოს არტური მას იღებს ანუ კი გაპატიე ძალიან ბავშვურად ხსნი ეხა მაგრამ ვცდილობ ძალიან მარტივი იყო რომ გაპატიე
და როდესაც ერთიანდებიან ბოლოს გამოდის რომ ცემენ არტურს და არა ჯოკერს და რაღაც აი ეს რო ხდება. ხო. თავიდანვე ანიმაციას საბოლოოდ თითქოს ესეთი პირამიდა იყრება. არტური არის ყველაზე დაბლა, ჯოკერი და საზოგადოება. საზოგადოებაში შედის დედამისიც რეალურად კი, ყველა აბსოლუტურად ადამიანი. ხო, ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მთავარი არგუმენტი, რომ ჯოკერი ნამდვილად არსებობს და რატომ არის ეს პიროვნების გაორება რაში არის ერთ-ერთ მომენტში სასამართლოზე, მისი ყოფილი ფსიქოლოგი მგონი ყვება, რომ ანუ დედამისი არტურს პატარაობაში როგორ უყვებოდა ამბავს კლოუნ ჯამბაზზე და ანუ მოკლედ ყველაფერი იმას, ეხლა ვერ გავაგზავნო, რასაც შემდეგ აკეთებს რა ეს და ეს ჯოკერი გარდაქმნა ეს ყველაფერი ძალიან დიდ ფანტაზიად არა და ის დედამისი რეალურად ფასცინოდა და იმიტომ უყვებოდა ამ ყველაფერს. ეგ კიდე ცალკე ანუ მგონია რომ ისიც უკეთესად შეეძლოთ გაეკეთებინათ ეს დედის თემა სულ რომ ანუ ეს ტრამვები არ გაიშალათ და რაღაცა უბრალოდ აი ეს არტური და დედა ჯოკერი და აი ეს ხაზი და აი ზუსტად ის საზოგადოების სახე ერთ პერსონაჟი თუ შეიძლება ვინმე პირველი ვინც შეიძლება რომ ერთ პერსონაჟი მოქცეულიყო მთლიანი საზოგადოება დედა ხან არაფერი რა მგონი ძალიან ბევრი ვილაპარაკეთ ისედაც ზედმეტად ბევრი ზედმეტები მოგვივიდა ეხლა დაგეხმარები, გაგვიზიაროთ თქვენი აზრი, რაშიც გვეთანხმებით, გითხარით, რაშიც არა არ გითხრათ. თქვენი აზრი აუცილებლად გაგვიზიაროთ, რომ გვაინტერესებს რა, ანუ თანხმდრა რაში. ჩვენც ეხლა ეს არის აი უცებ გაკეთებული ხო, სპონტანური რევიუ არის და ესე კარგად ჯერ კიდე არ დამშავრო და კაი, ეს არის. უი, კარგად. უი, გათიშული ყოფილა ამდენი ხანი. მართლა? აუ, დავაი. ვიცი, აი ვიცოდი.